მოგესალმებით ბატონებო, სამწუხაროდ ჩვენ ვერ გავექცევით რეალობას, რომ ქვეყანაში შენელებულია ეკონომიკური ზრდის ტენდენცია. სოფლის მეურნეობას არ გამოიყურებამ, რაც ახარბიელოთ. ტრადიციულად ყოველთვის ესე იყო, თუ კარგი მოსავალი მოდიოდა, მას გლეხი და მთავრობა იბრალებდა, თუ არა და პასუხისმგებლობას აღნიშნულზე თავზე არავინ არიღებდა ამ პასუხისმგებლობას და ცუდ მოსავლიანობას. საერთოდ ჩემმა კოლეგებმა მოიტყნეს ციფრები, სტატისტიკა, რომლებიც მეტნაკლებად ლამაზად გამოიყურება, მაგრამ რეალობა არის ის, რასაც ჩვენ ყოველდღურად ხედავთ საზოგადოებაში, ჩვენ ქვეყანაში, ჩვენ ქალაქებში, ჩვენ სოფლებში. და ხედავთ იმას, რომ არც ისეა საქმე, როგორც გონია. სამცხე-ჯავახეთის მაგალითზე ვიტყვი, რომ სამცხე-ჯავახეთში მიმდინარე ერთი წლის განმავლობაში, მიმდინარე წელს ცხრა თვის განმავლობაში, არც ერთი მსხვილი ან წვრილი საწარმო, სამრეწველო საწარმო არ გახსნილა, არც ასეთი საწარმოს მშენებლობა არ დაწყებულა, სოფლის მეურნეობის კუთხით არ გაკეთებულა არც ერთი წყალსაკაჩი, წყალსაცავი, ბუნებრივი სარწყავი სისტემის არხები არ გაწმენდილა და ახალი არ გაკეთებულა და ძველის რეაბილიტაციას არ მომხდარა. სოფლიდან თების მიმართულებით, ალპური საძოვრებისა და სათიბების მიმართულებით ახალი გზები არ გაჭრილა, ძველის რეაბილიტაცია არ მომხდარა. რაიონული ცენტრიდან სოფლების მიმართულებით ახალი გზები, კაპიტალური გზები არ დაგებულა. მე და ჩემმა კოლეგამ კარიო ლონდარიძემ ვეცადეთ, რომ გავგებო ერთი ადამიანი მაინც ჩვენ მხარეში, თუ ვინმე მიიღო დაბალპროცენტიანი კრედიტი, მაგრამ სამწუხაროდ ასეთ ადამიანს ჩვენ ვერ მივაკვლიეთ. სამაგიეროდ მოხდა ის, რომ ქვეყანაში ახალმა მთავრობამ არ უღალატა ძველი ხელისუფლების არც თუ ისე წარმატებულ ტრადიციას ვაუჩერების დარიგების თაობაზე და ქვეყანაში გაიშალა და გაიფანტა ასეულობით მილიონი ლარი. კარგია, რომ შეიძინეს მოსახლეობამ სასოფლო და არასასოფლო დანიშნულების საგნები, მაგრამ ნებისმიერ გლეხს, ვისაც არ მოგითხო ჩვენ რა ურჩევნოდათ მათ სოფელში, სოფლის სათავეში ყოფილიყო კარგი საწყავი სისტემა, კარგი ბეტონის ან მოასფალტებული გზა, თუ ის სასოფლო საქონელის დრუჟბა და სხვა რაც შეიძინეს, რა თქმა უნდა გვიპასუხებდა, რომ საწყავი სისტემა და გზების რეაბილიტაცია მათთვის უკეთესი იყო. რამდენი რანის გაკეთება შეიძლებოდა მილიონებით, მაგრამ ეს არ გაკეთდა. მაგრამ ერთი ცუდი ტრადიცია არსებობს ჩვენ ქვეყანაში, რომ უმცირესობას არავინ არ უსმენს, არასოდეს, რაც არ უნდა ჭკვიანური, რაციონალური აზრი წამოჭრას უმცირესობამ, ეს უმრავლესობისათვის მიუღებელია. და ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ ადამიანები, პოლიტიკოსები, დეპუტატები ფასდებიან არამათი ნიჭით, გამოცდილებით, ან კიდე სამშობლოსადმი სიყვარულით, ერთგულებით, არამედ ვიწრო პარტიული კუთვნილებით, თუ რომელი პარტიის წარმომადგენელი ესა თუ ის პიროვნება და პარტიულ ინტერესებს ეწირება ქვეყნის ინტერესები. გადის დრო, იცვლება დეპუტატთა შემადგენლობა, ბერდება თაობები და ის პრობლემები, რაც კი არსებობს ჩვენ ქვეყანაში, პრობლემებად რჩება. ამიტომაც საბოლოოდ მინდა გავაკეთო ესეთი განცხადება, თუ არა დიდი შერიგება ისეთ მთავარ საკითხებზე მაინც, როგორიც არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, უშიშროება, თავდაცვა, განათლება და სხვა სფეროები, არანაირ ეკონომიკურ განვითარებაზე ლაპარაკი ზედმეტია. მადლობთ ყურადღებისთვის.